კოალიცია ქართული ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატი გიორგი მარგველაშვილი წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ტყიბულში ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და ქალაქში არსებულ პრობლემებს გაეცნო. ამ მრჩეველთან შეხვედრას რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაბიძე, ენერგეტიკის მინისტრი კახი კალაძე და ვიცესპიკერი მანანა კობახიძე ესწრებოდნენ. ვიცეპრემიერმა და დეპუტატებმა მოსახლეობას სიტყვით მიმართეს და გიორგი მარგველაშვილის შესახებ საუბრეს. მათი განცხადებით კოალიციის კანდიდატი ქვეყნის განვითარების ერთადერთი და უალტერნატივო გარანტია. დაპირებები, რომლის შესრულება ჩვენ უკვე დავიწყეთ და თითქმის 60-70% უკვე შესრულებულია, გაგრძელდება და საქართველო არნახულა დაყვავდება. მე ძალიან მინდა თითოეულ თქვენთაგანს ვთქვათ, საქართველოში ბატონო გიორგი მარგველაშვილი იქნება საქართველოს პრეზიდენტად არჩეული და ეს არის გარდაუვალი. მე ვფიქრობ, ალტერნატივა არ ყავს ქართული ოცნების კანდიდატურას და პრეზიდენტო არჩევნები, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის უახლოეს ისტორიაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, პრინციპული და ჩვენ დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ქართული ოცნების სრულფასოვნად გამარჯვებაში აუცილებელია გიორგი მარგველაშვილის გაპრეზიდენტება და ამისთვის მინდა მოუწოდო ყველას ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, რომ 27 ოქტომბერს შემოხაზონ 41 დათა სტავმოხეული ეგრეთ წოდებული კოჰაბიტაცია, რომელიც არსებობს და ვიცი ძალიან კარგად რამდენად მკვიდრი ნეულია ეს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის, ჩვენთვისაც 27-ში აუცილებლად დავასრულოთ. გაზიფიცირებას რაც შეეხება და ასევე გამრიცხველიანების პროგრამას 2015 წლის ბოლოსთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით სრულიად დასრულებული იქნება ამ პროგრამის და პროექტის განხორციელება. თავის გამოსვლაში პრეზიდენტობის კანდიდატმა მთავრობის მიერ განხორციელებულ და დაგეგმილ პროექტებზე ისაუბრა და გამარჯვების შემთხვევაში მოსახლეობას ინფრასტრუქტურული და სოციალური პრობლემების მოგვარებას დაჰპირდა. ელექსი მინდა მიულოცა მეშახტის დღე. უსულო მათ, რომ ის ლოკალური პრობლემები, რომელიც აქ არსებობს, ძალიან მალე გადაგვეძლიოს ერთად. მე ვიცი, რომ მიმდინარეობს წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია, მიმდინარეობს სკოლების რემონტი, ჩემთვის ეს წინასაარჩევნო ურთიერთობა ქართველ ხალხთან გადაიქცა ზეიმად, იმიტომ რომ ჩვენ ერთად გეგმავთ და ვხედავთ საქართველოს მომენტს. შესაბამისად, ეს შეხვედრაც იყო სავსე პრობლემატიკით, ბევრი ტკივილით, რომელიც ჯერ კიდევ გადაუწყვეტელია, მაგრამ იმედით, რომ ბევრად უფრო მალე ვიდრე ეს შეიძლება ეგონ გადაწყდება ძალიან ბევრი პრობლემა. ძალიან კარგი იყო ეს ყველაფერი და თუ დანაპირები შესრულდება, რასაკურველია მივესალმებით ამას და მადლობას გადაუხდით. ის რომ ტყიბულში ბევრი საქმეა გასაკეთებელი, ეჯგარეშე და უდაო ალბათ, ხო, ყველა სფეროში აბსოლუტურად. თუ ეს მოგვარდება? მე ყოველთვის ვიხავი და ვარ სიმართლის მომხრე და მე მჯერა რომ ოცნებარი ქართული ოცნება არის სიმართლის მომხრე და ამათ უნდა გაიმარჯვონ. ხარული ვარ, თუ კი ასეთი წინსვლა ყველაფერი დაპირება, მივესალმებით და ძალიან კარგი. ხარული ვარ ძალიან. მომწონს პრეზიდენტობის კანდიდატად და კანდიდატის მხარდასაჭერად მოსახლეობას მსახიობები შეხვდნენ. პასპორტში ასე მიწერია დეიბა და ტყიბულში 35 წელს. ასე რომ ჩემი აქ ყოფნა სრულიად ლოგიკური და ნორმალურია. ისიც რომ მე უნდა უთხრა ტყიბულელებს ხმამიეს კას, რომელიც არადგინა ქართულმა ოცნებამ პრეზიდენტობის კანდიდატობაზე. ტყიბულელებს მიეცით ხმა, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ ის საუკეთესო კანდიდატია, საუკეთესო პიროვნება, ადამიანი, რომელსაც შეუძლია მძიმე ტვირთი, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტობა ჰქვია, აი ეს ტვირთი ზედოს მან. ისაც ეს ქვეყანა არ უყვარს, არაფერი სასიყვარულო არ ნახოს თავის ცხოვრებაში. ყველაზე მთავარი არის ქვეყანა, ხალხი და მისი კეთილდღეობა. არაც აი, ქალის დადის სტილებს უკეთეს ცხოვრება აწყოს და ყველანაირად ხელი მოსაჭირეს. მოსახლეობას გიორგი მარგველაშვილი ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ ორპირში შეხვდა, სადაც ადგილობრივმა მომრჩეველმა კანდიდატისაგან უკეთესი მომავლის პირობა მიიღო.